ეს მიწისქვეშა სამშობიარო ბლოკია, ლვივში. აქ შედარებით უსაფრთხოა. უკრაინის დასავლეთით უფრო იშვიათად ისვრიან. აქ უფრო იშვიათად ისმის რუსული ბომბდამშენების გამაყრუებელი ხმა და განგაში. თუმცა აქ არის ინკუბატორიც, სამშობიარო მაგიდაც. მათთვის ვისაც ცხოვრების ყველაზე მნიშვნელოვანი წუთების გატარება ბომბების ქვეშ მოუწევს. ასობით ფეხმძიმე ქალი ომის დაწყების შემდეგ სწორედ ქვეყნის დასავლეთით გამოიქცა. ბერმა მათგანმა სახლებში ახლად გარემონტებული საბავშვო ოთახები დატოვა და ახლა აქ არის ბუნდოვანი წარმოდგენით ხვალინდელ დღეზე. ასეთია ნატალიაც, ის ხუსტომელიდან გამორბოდა მაშინ, როცა რუსები უახლოეს აეროპორტს ბომბავდნენ. მანამდე კი რამდენიმე დღე კორპუსის სადარბაზოში ცივი ატაკზე ეძინა. ახლა ახლად დაბადებულ ტყუპებს, სოფიას და ზლატას უყურებს და ცდილობს ყველაფერი დაივიწყოს, მაგრამ ძნელია. როცა გარეთ გამოვედით, რუსი ჯარისკაცები ქალაქში არ იყვნენ. შემდეგ ისინი თითქოს ციდან ჩამოფრინდნენ. რამდენიმე დღის შემდეგ ჩემი მეგობრები ირპინში გადასვლას ცდილობდნენ და ესროლეს მათ მანქანებს, მათ ბავშვებს, სახლებს, ყველაფერს. ახლა სად არიან? კარგად არიან? ისინი აღარ არიან. ყველაზე ხშირად ფეხმძიმე ქალები აქ განგაშის ხმის ჩართვის შემდეგ მოდიან. ისინი ბავშვის გულისცემას უსმენენ და ცდილობენ დამშვიდნენ. ეს მათთვის იმედია. მომავალი დედა ეკატერინა რუსების მიერ ოკუპირებული მიკაილოვიდან გამოიქცა ღამის პერანგით, მხოლოდ დოკუმენტების ამარა. ახლა გარეთ განგაშია, ამიტომ ის სარდაფში ზის და თავის რიგს ელოდება, რომ ბავშვის გულისცემას მანაც მოუსმინოს. წავიკითხე, რომ მიკაილოვში გოგომ დაბომბვის დროს იმშობიარა, სამშობიაროში, რომელიც შემდეგ განადგურდა. ყველაზე მეტად არ მინდოდა, რომ ბავშვი ომში გამეჩინა. არავის არ უნდა, რომ ბავშვი ომში გააჩინოს, თავშესაფარში ან ბუნკერში. არ მინდა ჩემი შვილი ასეთ ადგილას გაჩნდეს. სამშობიარო განყოფილების უფროსი ლილია მირონოვიჩი ამბობს, რომ ომით გამოწვეული სტრესის გამო ახლა უფრო მეტი ქალი მშობიარობს ნაადრევად. მას ძალიან უჭირს ფიქრი მათზე, ვისაც სარდაფში ბომბების ქვეშ მოუწია მშობიარობა ან ხანძრის დროს, მათზე, ვინც ვერ გადარჩა სამშობიარო სახლებზე თავდასხმის დროს, მაგალითად მარიუპოლში. რთულია ასახსნელად. ვიცით, რომ ეს მხოლოდ ჩვენი პრობლემაა და ჩვენვე უნდა მოვერიოთ. ეს ჩვენი ტკივილია. ჩვენი ბავშვები იღუპებიან და არა დანარჩენი მსოფლიოსი. ვფიქრობ, რომ მთელი მსოფლიო ახლა ჩვენთან ერთადაა. ისინი გვეხმარებიან იარაღით, მაგრამ ჩვენი ბავშვები კვდებიან, ჩვენი ქალები კვდებიან. აქ ლვივის სამშობიაროში ბევრი იძულებით გადაადგილებული ახალბედა დედაა. აქ ომზე არ საუბრობენ. ეს შეზღუდვა თავად დააწესეს. ბავშვები სტრესული გარემოსგან უნდა დაიცვან. მშობიარობა ყველა ქალისთვის სტრესია, თუმცა ასეთი არა.